Այդ Թբիլիսի սարճարներս ամ կոալիցիայի ղամուշտերո ակումբիլա եսը ցուտած ակմե թուրմե նացիոնալური մոձրաობა պրիորիտետի არ არის ამან გარკვეული იმედები გააჩინა მაგრამ რა მოხდა ჩამოვიდა არჩევნების წინ მიშა და მთელი ეს ყველაფერი დაანგრია ისე ორპოლუსიანი გახადა ხელისუფლება შეუქმნა საფუძველი ისე გელი მოდის და ეძახა თან ძალის დემონსტრირებას მოახდინა იმით რომ ეს მგელი იმაში რა ქვია ვირი საბანოში შეაგდო ნუ ეს ამ ტერმინს გამოვიყენებ უხდება ამ შამ სიტუაციაში ხო და ფაქტობრივად შედეგი მიიღო რა მიშა რო არ ჩამოსულიყო მე ვფიქრობ მიშა რა დააზიანა იცით ნაციონალური მოძრაობა კი არ დააზიანა წმინდა არითმეტიკულად რო ავიღოთ რა დააზიანა მთლიანად ჯამური ოპოზიცია სხვა პარტიები ხო გახარიას პოტენციალი იყო სადღაც 11-12% ჩამოვიდა 7-8%-ზე და სხვა პარტიები გახარია საერთოდ გასული არის ახლა არც ადაღარჩა ორპოლუსიანობის ფორმირება მოხდა საერთო ჯამში ჯამურმა ოპოზიციამ 5-7% დაკარგა მიშას ჩამოსვლით თავი რომ გავანებოთ ამ მთლიან პროპაგანდისტულ შეხვედრას ხო ჩორის თვითონ ნაციონალურ მოძრაობაშიც იყო ერთგვარი განხეთქილებასავით ესე ვიქვი მიშას თემასთან დაკავშირებით უნდა ჩამოვიდეს არა არ უნდა ჩამოვიდეს მე მელიას დაბრალდა რომ არ იყო წინააღმდეგი იყო ესე იგი მოღალატეაო და მოკლედ თვითონაც ვაკა ყველა აი ყველაფერს ახლა ვერ გეტყვი ხო არის საკითხები რა ზღია ეთერში არ საუბრობენ მაგრამ მე გეტყვი რა მე მქონდა